ქართული ოცნების ფოთის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენელი მაშიკო ბელთაძე აცხადებს, რომ კუნძულის უბნის მერის ტერიტორიული ორგანოს ერთ-ერთი თანამშრომელი ლევან სიჭინევა მის გადაბირებას ცდილობდა. ბელთაძის განცხადებით სიჭინევა მას მაღალანაზღაურებადი სამსახურის სანაცვლოდ კოალიციის წევრებისა და მხარდამჭერთა სიების გადაცემას და სხვა ინფორმაციების მიწოდებას თხოვდა. პასუხად უარის მიღების შემდეგ ბელთაძის თქმით მასზე მუქარები ხორციელდება. მეცხრე არხი ლევან სიჭინევასთან დაკავშირება შეეცადა, თუმცა მან ჩვენ სატელეფონო ზარებს არ უპასუხა. ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული კახაბერ ფარღალავა კი სატელეფონო საუბარში ადასტურებს, რომ სიჭინევა მისი თანამშრომელია, თუმცა ფაქტის შესახებ არაფერი იცის. მერიის სახელით სანაცვლოდ დამპირდნენ, რომ დამიბრუნებდნენ სამსახურს. უნდადაც სიები ყველა იმ ადამიანის, ვინც დადის ქართულ ოცნებაში და ესეც განმიცხადა, რომ მე ვიცი, რომ შენ გაქვს წვდომა ამ სიებთან. ჩემი რეაქციის მიხედვით, ანუ საუბარი წავიდა შემდეგ უკვე სხვა მხრივ, მუქარაც იყო. არაფერი პროვოკაციას ვეს. ლევან სიჭინავა ისე არის თუ არა თქვენი თანამშრომელი? კი, არ მგონია ახლა ლევან სიჭინავა, რას ვაკეთებ?